რაც არის ძირითადად გასაკეთებელი, რაც თვითონ ხალხს ეჭირება, რასაც თვითონ მოსახლეობა ანიჭებს პირველად. აქედან გამომდინარე ნებისმიერი პროექტი იქნება ნებისმიერი საკითხი განსაცდელი და გადასაწყვეტი იქნება მოსახლეობასთან შეთანხმებული და გავაკეთებ იმას, რაც მათ ჭირდება. აი ეს არის ჩემი დაპირება. ამ რა თქმა უნდა, გამარჯვების იმედი მაქვს, არ მივიღებდი მონაწილეობას და პირველ რიგში ხალხის იმედი მაქვს.